Taros gashla. Ცვლილებებზე თქვენ ცხოვრებაში, რა ცვლილებების წინაშე გეხართ. Ნახოთ. Რა ცვლილებების წინაშე გეხართ. Როგორ ხედავს ტარო იმ ცვლილებებს, რა ცვლილებების წინაშე გეხართ თქვენ. Ნახოთ. Თქვენი წარსული. Შევეკითხოთ მოკლედ. Წარსული. Რა არის ეს რაღაც ძალიან ისეთი ცრემლიანი წარსული გაქვთ. Ნახეთ. Მე ახლა ვერ ვიტყვი რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ეს არის საჯარო გაშლა ჩემო კარგებო. Საჯარო გაშლა მიმდინარეობს, აროს გაშლა, საჯარო გაშლა. Თქვენი წარსული ჩანს აქ. Რაღაც ესეთ ჩარჩოებში ხართ მოქცეული და თქვენი ცრემლები. Რაღაცა გინდათ მოიმოქმედოთ, მაგრამ ვერა, რაღაცა არ გიშვებთ, რაღაცა შებორკილობა, რაღაცა თითქოს ვიღაცა გიშლით ან რაღაცა სიტუაცია. Ხო, ნუ ესეა. Ai acțiuns is gza, romeli gzitat tkveni ar unda gelot. Es ar aris tkveni gza. Es gza tkvent azramde ver megiqvant. Me vsaubrobt tsarsulze da arts meuqvani khart azramde am gzas. Nakhot ekhla atsmqo. Atsmqo vnakhot aba rogor khedavt. Ragad modis inertsit tsarsulidan shevekitkhot. Ragad modis inertsit tsarsulidan. Inerciit წარსულიდან modis ნახეთ რა ათიანის კვერთხები რაღაცა თქვენი აქტივობა ჩანს უკვე ეხლა აწმყოში თქვენი აქტივობა ჩანს და თქვენ ცხოვრებაში საპირისპირო სქესის ადამიანი მამაკაცი რომელიც თქვენ გაგვირდებათ რომელიც ან გაგვირდებათ ან თქვენ ცხოვრებაშია და ეს ადამიანი იცით რაღაცა პოზიტიურად არ ჩანს ეს ადამიანი თითქოს რაღაცა პრობლემებშია რაღაცა პრობლემები აქვს შეიძლება იყოს ჯანმრთელობის პრობლემა, შეიძლება იყოს ნარკოდამოკიდებული, შეიძლება იყოს ალკოჰოლიზმზე დამოკიდებული, შეიძლება იყოს მოწევაზე დამოკიდებული. Ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში არის და არც არის. Რაღაცა აი ისეთი სიტუაცია, თითქოს აი გასულია. Რეალობიდან არის გასული. Და რა შეეხება თქვენს მონდომებას, ეს არის როგორი რაღაცა, იცით თქვენ რომ ინდომებთ, ინდომებთ და ნუ შედეგს რო ვერ ხედავთ. Magram ყოველ შემთხვევაში ღვთის მფარველობა ღვთის შეწევნა. Სურვილი არის დიდი რომ რაღაცას მიაღწიოთ, ნახოთ. Ისევ და ისევ ეს ამოვიდა. Აწმყოშიც ეხლაც ეს არ არის თქვენი გზა. Თქვენ ისევ არ ხართ თქვენ გზაზე. Რაღაცა განსაცდელი უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, რომელიც იძულებულს გაგხდით რომ შეცვალოთ აი ეს კურსი. Ეს განსაცდელი იქნება რაღაც ცოტა ისეთი ემოციური რყევები, მძიმე არაფერი, მაგრამ თქვენ იძულებული გახდებით რომ შეიცვალოთ კურსი. Საერთოდ განსაცდელი ასე მუშაობს. Ნახოთ აბა ამოვიღო ეს დასტა ცოტა მაღალზე, რომ არ გეგონოთ რომ მე ვაწყობ და ვალაგებ ჩემს ნებაზე აქ კარტებს. Აწყოში როგორ ხედავთ, ანუ ეხლა თქვენი პირადი საკითხები. Თქვენი პირადი საკითხები და ამოვიდა შეყვარებულები, ნახეთ. Თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ცოტა, ვიცი, დაპაუზებულია ეს ურთიერთობა, შორს ჩანხართ ერთმანეთისგან. Თქვენ ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან ჩანს დიდი სურვილი და ლტოლვა, ხოლო თქვენ თავს იკავებთ რაღაც, რაღაცის გამო. თქვენკენ არის რაღაცა ისეთი პრობლემა, რის გამოც თავს იკავებთ. Არის რაღაცა ესეთი პრობლემა. Ნახოთ აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები. Ეს ადამიანი თქვენ გელოდებათ, თქვენს გადაწყვეტილებას ელოდება, თქვენ რას იტყვით. Აი ნახეთ თქვენ, თქვენ ჩანხართ აი ასეთი. გაუწონასწორებელი კი არა და უკაცრავად გაწონასწორებული პირიქით. გაწონასწორებული, ჰარმონიული, შვიდი წყნარი. თქვენ არ ჩქარობთ. Უფრო ეს ადამიანი ჩქარობს. Აი ამ ადამიანს უნდა გასერიოზულება, იცით თქვენთან ამ ურთიერთობის, მაგრამ თქვენ არა, თქვენ ძალიან მშვიდად უყურებთ აუჩქარებლად და ძალიანაც კარგი რომ არ ჩქარობთ. Იმიტომ რომ თქვენ ამ პიროვნებას ბოლომდე არ იცნობთ. Მოდით შევხედოთ, აბა ახლა შევეკითხები მე სხვადასხვას რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. Საუბრობ
ცვლილებების პერიოდზე, რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში ეხლა, რომელიც დგას თქვენ ცხოვრებაში აი ეხლა, ცვლილებების პერიოდი, აბა ნახოთ. ცვლილებების პერიოდი, კი ბატონო, ოთხიანის კვერთხები ჩანს, აქ სტაბილურობა ჩანს და პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია, აი ესე სასიამოვნო, რაღაცა საჩუქრით, ფლირტით, მისი სურვილი რო თქვენთან იყოს. ოთხიანის კვერთხები, ზეიმი, სულიერი ზეიმი, ერთად ყოფნით ზეიმი, ერთად ყოფნის სიხარული და აი სასიყვარულო ურთიერთობა და თქვენთან ერთად ზეიმობენ სხვა ადამიანებიც. ვნახოთ, თქვენ ჩანხართ აქ როგორც ქურუმი ქალი, ბრძენი, ინტუიციური, ტელეპატიური, რომ გრძნობს აი მაგალითად წინასწარ რაღაცა მოვლენების მოსვლას. Ну, рагаца ай ესეთი ბრძენი დიპლომატი ქალი. Შეიძლება თქოს მესამე თვალი გაქვს თქვენ განვითარებული ჩვენი რაც კარგად. Ай აქ ჩანს კვერთხების პაჟი და თასების ტუზი. Როგორი სიტუაცია იცით? Ай სისავსე, გრძნობების სისავსე. Ბედნიერებით გარე პოზიტივით სავსე სიტუაცია. Pozitivit sau se cvlile bebi, trogu gitrat, situație bi romelic dadgeba uahloves moma valși, itkuen schovrebași. E si kneba pozitivit sau se. Pozitivit sau se. Modi te hla vnahot moma vali, tkveni, cvlile bebi s periodi, itkuen schovrebași, da vnahot aba moma vali. Moma valși, dogori cvlile bebi ikneba. Tkveni cvlile bebi, moma valși. Ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა მატერიალური თვალსაზრისით. Შეიძლება უძრავი ქონების ყიდვაც, ვინც აპირებთ უძრავ ქონებას, უძრავი ქონების ყიდვაც უფრო სწორად. Მეორე არკანი, ნახეთ, ორი არკანი ამოვიდა. Უმაღლესი ძალების შეწევნა და მფარველობა. Ზეციური მფარველი ანგელოზები, ზეციური მფარველი ძალები, ზეციური მფარველი მასწავლებლები და ასე შემდეგ. Თქვენი მფარველი ანგელოზები, ხშირად მოიხსენიეთ თქვენი მფარველი ანგელოზები და მადლობა უთხარით მათ. Მადლობა უთხარით მათ ყოველი დღისთვის, ყოველი ნაბიჯისთვის, რომ თქვენ იმყოფებით მათი მფარველობის ქვეშ. Ხშირად უთხარით მადლობა, რომ გააქტიურდეს აი ეს ენერგიები და კიდევ უფრო მეტად რომ დაგეხმარონ. Და ვნახოთ მომავალი. Მომავალი ღვთისშეწევნა უზარმაზარი, შეწევნა პირად ურთიერთობაში. Შეწევნა პირად ურთიერთობაში, აქ ჩანს რაღაცა ისეთი მოლოდინის რეჟიმი, თითქოს გაგვერდებათ ვიღაცა, შეყვარებული, შეყვარებულია ეს მამაკაცი ძალიან და მოგიაზრებთ თქვენ როგორც მეორე ნახევრად. თქვენს გარდა სხვა არავინ არ უნდა. თქვენ ჩანხართ როგორც მისი ბედი. Მაგრამ თქვენ არ ჩქარობთ, იცით, მასში ძალიან დიდია ეს გრძნობა, თქვენში ნაკლებია. Თქვენ შეგიძლიათ ძალიან ისე ნათლად რეალურად შეხედოთ ამ სიტუაციას, მაგრამ ის საერთოდ დაბრმავებულია სიყვარულით. Აბა ვნახოთ, თქვენ მის ცხოვრებაში რას მოუტანდით ამ პიროვნებას, მოდით ნახოთ, რას მოუტანდით ამ პიროვნებას თქვენ, რომ იყოთ მისი მეუღლე. Ნახეთ ისე როგორც ქურუმი ისე ამოხვედით. Ეხლა უკვე მეორე სხვა დასტაში. Როგორც ქურუმი ქალი ისე ამოდიხართ თქვენ. თქვენ გაქვთ როგორი ენერგეტიკა, იცი? Რო ვთქვა რომ აი თქვენ ხართ ნათელ და შავ ენერგიებში რაღაც აი ისე სიტუაციურად იყენებთ ამ ენერგიებს. Რომელ სიტუაციაშიც რომელი გაწყობთ? Ეს ადამიანი არის თქვენ მორჩილებაში, თქვენგან ეს ადამიანი ვერ გადის. უჭირს თქვენგან გასვლა, თქვენ მისთვის ძალიან ძვირფასი ხართ. აბა ნახოთ. ოი, როგორ შეპყრობილია. შეპყრობილია ეს ადამიანი თქვენით. ენერგეტიკული ქანქარა მოვიდა აქ დემონის სახით. თქვენით არის შეპყრობილი ეს ადამიანი. ვერ გეტყვით რომ თქვენ გულგრილი იყოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორც მას უყარხართ, ისე თქვენ არ ხართ მის მიმართ. ეხლა კი შევეკითხო სხვა დასტას თქვენს მომავალზე და ასე დავასრულოთ. ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში.
ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, აბა ნახოთ. Მომავალში. Აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები სიტუაცია, რომელიც არის თქვენი, მაგრამ თქვენ რაღაც ვერ ბედავთ, აი ნაბიჯის გადადგმას. Მე მგონი ეს ეხება უფრო რომანტიკულ პირად ურთიერთობას, როცა საუბრობდით, რომ ჩაფიქრებულ პიროვნებას ძალიან უყვარხართ, მაგრამ თქვენ რაღაცას ვერ ბედავთ. Აი ნახეთ, თქვენ ვერ ბედავთ ამ ურთიერთობაში ნაბიჯის შედგმას, თქვენ ვერ ბედავთ ამ ურთიერთობაზე და ამ პიროვნებაზე სერიოზულად ფიქრს. რაღატომღაც იცით, შეიძლება წარსულის ცუდი გამოცდილება არის. Წარსულის ცუდი გამოცდილება გაქვთ. Აქ ჩანხართ თქვენ როგორც კვერთხების დედოფალი, ძლიერი ქალი, ინტუიციური, მისტიური ქალი, აი ინტუიციური, მისტიური, ენერგიული ქალი. აი სწორედ აი ამით იზიდავთ ამ პიროვნებას. Აქ არის ტემპერამენტის სხვაობა თქვენსა და მას შორის. ის უფრო რაღაცა ფლეგმა არის, ფლეგმატური ტემპერამენტის და თქვენ უფრო სანგვინიკი ხართ. Აი აქ ჩანს სიტუაცია, რომ ეს ადამიანი არის დაფიქრებული და ხშირად ფიქრობს, რომ თქვენ მისგან წახვალთ. Მოკლედ იდანჯება თქვენი გულისთვის. Მე არ ვიცი ახლა თქვენ რამდენად გაგეხარდებათ ეს ინფორმაცია, მაგრამ თქვენი გულისთვის იდანჯება ეს ადამიანი. თქვენზეა შეყვარებული. Აი თქვენზეა უკვე დამოკიდებული, ისეთ ეს ურთიერთობა გაგრძელდება თუ დასრულდება. Თქვენზეა დამოკიდებული წერტილის დასმა არ დასმა. გესმით? Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. Აქ ჩანს წარმატებული ქალი, აი ეს კვერთხების დედოფალი, ეს არის წარმატებული კარიერულად, ფინანსურად წარმატებული ქალი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.